მოკეთ ერთ ზაფხულს მე და ჩემი მეგობარი დადა წავედით ზამბერ მოსაწევს და საერთოდ ლონდონის ქუჩებში. ხოლო ერთხელაც ყავით ბროდვეი მარკეტზე და ზამბერი მოწიეთ და დადა შევიდა როეკი და წყალი. მე კიდე ჩამოჯექ ბორდიუსზე და ველოდებოდი. ამ დროს დავინახე რომ მოდის ვიღაც ბომჟი მოასეირნებს ძაღლს, რაც ძონძები აცვია. და რაღაცებს თავისთვის ბურტყუნებს თუ რაღაცა კიდე და რა გამისწორდა, გაიშერდა და დაიწყო ლაპარაკი და ნუ მე აღმიქვა როგორც მსმენელი ან მე არ ველაპარაკებოდა და რაღაც ეგზისტენციალურ კრიზისებზე ლაპარაკობდა მგონი. ნუ მეც ახლა არ მიოქცედი და ყურადღება რაღაცა და თავი დაუქნია, ოკეი რაღაცა გაიარეთ, გაიარა. რაღაცა მივხვდი რომ ძალიან მეცნობა ეს ტიპი საიდანღაც. ცოტა თავზე გონება და მივხვდი რომ იყო გარი ოლდმანი.